დღევანდელ ვიდეოში ნახავთ თუ როგორ მივედით აქედან ამ შედეგამდე, როგორ გამოვიყენეთ ცხოვრებაში პირველად airbrush-ი და რა საჩუქრები მივიღეთ მაღაზია თოის ჯიდან. ასე რომ გვიყურეთ ბოლომდე. მოგესალმებით მეგობრებო! ჩვენ ვართ გოგონა და ბიჭუნა. და ჩვენ დავბრუნდით. დღეს ჩვენ ვხატავთ ჰიტას. დღევანდელი ვიდეოს წარმომსდგენია სათამაშოების მაღაზია Toys Chi, რომელმაც გამოგვიგზავნა სათამაშოებით სავსე ყუთი და მის განკუთვას ასევე შემოგთავაზებთ დღევანდელ ვიდეოში ამიტომ არ გამართოთ ვიდეო და დარჩით ჩვენთან ბოლომდე. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და გამოწერა. გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაგვიწერეთ კომენტარები. წავედით, დავიწყოთ. გადავწყვიტეთ ჰიტა კომპოზიციის ცენტრში მოგვექცია. მშვიდი და თავდაჯერებული გამოხედვით ხელებში მონათებული ბურთით, რომელსაც 160 IQ-ს ნიშნად დავაწერეთ. შემდეგ ერთ მხარზე მისი საყვარელი კატა დავუსვით, მეორე მხარეს კი მისი საყვარელი მანქანა ჩავსვით. საბოლოოდ ყველაფერი ანიმე სტილში დავამუშავეთ Procreate-ისა და ChatGPT-ის დახმარებით და დავიწყეთ ხატვა. დღეს ჩვენ მაყურებელი გვყავს მეგობრებო. დავწერეთ საზოგადოება, მისტერ მატეო. ეძინება. ესე იგი, მეგობრებო, ვიწყებთ აგებით. გავავლებ ამ შუახაზს. მანდარი. მე როგორ ხედავს? ზუსტად მოხაზე თუ რა არის? კაი, მოდი ეხლა დავასხათ საღებავები. მე დავხატავ სახით დავიწყებ, შენ რას დაიწყებ? მანქანი? კაი, დაიწყე მანქანი. ლაიქ. მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, ვიდეოს დალაიქება და დაგვიწერეთ კომენტარებში თუ ვინ დავხატოთ შემდეგ. ჩვენ ვშრომობთ და მატეოც ჩვენთან ერთად იღწვის. ო, იმედია კარგი გამოვა და მოეწონება ჰიტას. აქ როგორ ჩავარ? რამე ჩანს ვითომ? ნუ აი, რა ხდება? დიდუ, მატეო თავისი ზერთობა. ჩვენ გვიხარია, რომ რაღაცა პროცესში ჩვენი შვილის, ასე ვთქვათ, მონაწილეობას იღებს რაღაც ხრი, ხო? სახალისოა. როგორი ხო? არაფერი არ მომესვა, რა იყო? დედა. ახლა რომ მომესვა, რომ მოგესვა, ხო გადაგდგამდი. ჩვენ მეგობრებო ვხატავთ აკრილის საღებავებით, თუ შეამჩნიეთ. ტილოზე ვხატავთ აკრილის საღებავებით. ხო, ეს თუ ვერ შეამჩნიეთ და თუ შეამჩნიეთ და იეჭვეთ, ტილოა. ნამდვილად სწორად გიეჭვიეთ. ხო, დღეს წვიმს. ჩვენ ამაზე მოქმედებს, ხო, 100-დან 99 შემთხვევაში მოქმედებს. მატეო შეგვიწურდა და. ხო, ვერ გავუსვი სწორი ხაზი იმდენ საქანავები. ხო, აი, ეგ სწორი ხაზი და მანქანა დამთავრებული. აქ უნდა გამოვიყენოთ airbrush-ი ცხოვრებაში პირველად, ხო? Airbrush-ით არ დაგვიხატავს და ერთი სული მაქვს. ალბათ საფეხზე დამდგარით და დახატავ. ო, ვერ. ხო, ცუდად ვარ. მე მეც წაქცევაზე ვარ. ჩვენი ვიდეოები ყველაფრის წაქცევაზე რატო ვარ? იმიტომ რომ ამ ყველაფერს ვაწყობთ მთელი დღის განმავლობაში და მერე უკვე დაღლილები ვიწყებთ ვიდეოს გადაღებას. ჩვენ უკვე 3000-ნი გავხდით. ვაიმე 3000 გამოტენე. ამასობაში. აი ძალიან მაგარი ხალხი ხართ. სანამ ჩვენ ვისმენებდით. ჩვენ შვებულებაში ბავშვს ვზიდით მეგობრებო მარტო თან და ასე გადავწყვიტეთ, რომ დამოუკიდებლად გაგვიზარდა მატეო და ასეც ვაგრძელებთ. აი ერთი სული მაქვს რომ airbrush გამოვიყენოთ. აქ შეიძლება თქვენი რეკლამა ყოფილიყო. მაგრამ ჩვენ დავწვეთ და მამა დატო დახატოს კაი. მანქანა დაყირავებული რატო? მართლა მასია? ე. რა არის იცი? სარბოლო მანქანაა ეს. და დაღმართზე არის გადაღებული ფოტო. არა, კრუგზე რო დადიან ხო გაქვს აა, ხო. ვერ დაყირავებულია. არის მარტივი ეს ამბავი. ხო, ეხლა დავფარეთ მთლიანად, როგორც კაკოს ნახატის შემთხვევაში. ერთ თვალსაჩინოა ისედაც. ხო და დავფარეთ მთლიანად და ეხლა უნდა დავიწყოთ ნახატის დამუშავება. ანუ ეს მახინჯი არ გეგონოთ, რომ არის ჩვენი ნახატის რაღაც ეტაპი. ანუ ეს არის თავიდან ბოლომდე დასამუშავებელი. დარჩით ბოლომდე და გამოიწერეთ ჩვენი არხი. დარჩით ჩვენთან.. დავაწინეთ. მატეო დავაწინეთ. ვასყდებით. გვინდა რომ ბევრი დავხატოთ, მაგრამ არ გამოდის. არ გამოდის ჩქარა ხატვა. ძალიან დიდი ნახატია. ეფექტური რო ყოფილიყო, ასეთი დიდი ზომა უნდა ყოფილიყო, რას ვიზამთ. ისეთი კომპოზიცია მოგვაფიქრდა. ხო, მეგობრებო, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან გვიჭირს ვიდეოს გადაღება. ჯერ ადგილი საშინელი, მერე ბავშვი ძალიან რთულია. ხშირად ვერ გადავიღებთ რა ვიდეოს და ამიტომ უნდა გვაპატიოთ. ზარის ღილაკი გაააქტიურეთ, ზარმა მაინც შეგახსენოთ, რომ ვარსებობთ. მოკლედ მეგობრებო, დილის 5 საათი დაიწყო. მე ეს ხელი დავამუშავე, ხელები. მაგრამ თურმე კამერაზე დაჭერილი არ მქონდა და ვერაფერი ვერ გადავიღე. მამუკას და მატეოს ვძინავთ, არ მინდა რომ გავაღვიძო. ანუ ესე იგი მესამე დღე დაიწყო ვიდეოს და ანუ რაღაც საშინელება გვჭირს, იმიტომ რომ უკვე ძალიან ცუდად ვართ. ამ ფონს დავამუშავებ, ამ ტანსაცმელს დავფერავ. მთავარია ახლა ეს გავაკეთო. Wish me luck. მოკლედ მეგობრებო, მოვრჩით. როგორც იქნა მოვრჩით, სამდღიანი ტანჯვის შემდეგ. არა, დღეს არის მესამე დღე მეგობრებო, რაღაცები ჩავასწორეთ. და ასეთი გამოვიდა, ხო? ასეთი არ გამოსულა. საღებავებით და ფონჯებით ასეთი გამოვიდა. ასეთი გამოვიდა და დადგა ყველაზე საინტერესო მომენტი, რასაც მთელი სამი დღეა ველოდებით. Airbrush-ი უნდა გამოვიყენოთ. რისი გამოყენებას ჯერ არ ვიცით და ახლა ვტესტავთ. ხო, პირველად უნდა ვცადო, არა, მამუკამ ცადა. შენ ცადა რაღაცა ელემენტარული. ვერ მოვითმინე და მაინტერესებდა. მაგრამ მაგის შემდეგ ვიყიდეთ სპეციალური airbrush-ის საღებავები და მოკლედ არც ერთ არ გვაქვს გამოცდილება და ვნახოთ რა გამოვა. ნახატსაც იმედი არ გავაფუჭებთ. Airbrush-ი. არა, ეს airbrush-ი არ არის, ეს არის მოტორი. ეს არის ბრაში. რომელსაც რო აინტერესებს. აპა. მატეოს ნახატი, ამას დავნახეთ. ჯერ წყალი მოდის, მეგობრებო. აი, წამოვიდა ფერი. კი, ვიცო ნახე. ხო, ვიცო ნახე. ამას აწვევი. ნახე აბა. მოდი აბა. აბა, ძალიან დავუჭერ გაზს. კი, მაგარია. აუ, მაგარია, კაი. კაი, всё. როგორ უნდა გამორთო? კნოპა. всё, კაი, დავიწყოთ? შენ დაიწყებ? არ ვიცი. თითის ის უნდა დამუღამება, რომ ხო, მიაყოლ. ნარად ჩართო და გამორთო. იო! რა სიგიჟეა! კი. დავთარდა. ჩქარა ჩაასხი. ო, მონახე შორიდან უნდა ვნახო. გამიშვი, გამიშვი. გამოდი. და სანამ ჩვენი აირბრაშით ვერ თობი და თან ჩვენი აირბრაში იტენება, მანამდე მატეოს საჩუქრების ანბოქსინგი გავაკეთეთ. ანბოქსინგი! მაღაზია Toys G-დან მატეოს გამოუგზავნეს სათამაშოები. და დავეწყოთ ნენა. უნდა განვყუთოთ ხო დედი? შეგეძლიათ მიბრძანდეთ და შეიძინოთ მსგავსი სათამაშოები. მოდი ეხლა დავიწყოთ გაყუთვა. აი. როგორი კუბიკებია? ახე. ვაიმე რა მაგარია. მატეო. შემდეგ. შემდეგი. ჟირაფი. კარგია დედა? აი ამით ჩამოიკიდებ და ვაიმე. ეხლა ვიხლავ ეხლა. მოგეწონა დედა? ეხლავე მატეო ეხლავე. ე, ნახე დე მაგარია ხო? შემდეგი. შემდეგ. ტარან! მოგეწონა? მოდი მან დაფალო რა, უდარი დე. ხო, დე. კარგი, შემდეგ. ტარან! ტადამ! დედა. <laughs> ჩამოიკიდებს და დი, ლა, ისა. აბა ეს მუსიკალური ის არის. აბა მუსიკალური, მუსიკამდეც მივედით მატეო. დო რე მი ფა სოლ ლა სი დო. ორივე, მოდი. მოდი ასე დაუკარი, დაუკარი. მოკიდე ორივე. დედო. წიგნი! შენ რო გიყვარს? ქოქომელონ. მე სანეშნი მეგონა. რა რა რა. კარგი, შემდეგი. აბა ეს რა არის? ეს რა არის? და ჩიდა ჩიდა. აი ეს მოეწონება მატეოს. მატეოს გრძილებისთვის. ნიანგი. Toy Story, ეს მე მგონი ჩემია. <laughs> Toy Story მიყვარს მე. ვუდი. ხო, ვუდი. დინო. ყველა სათამაშოა ბაზ ლაითერი. გასაღებზე ჩამოსაკიდები. მატეო, მანქანა რო ეს ესე მაგარი სათამაშოები მიყვარს ძალიან. იუ, cute Pop Adventures. ოღონდ ეს არის მისტერი ბოქსებივით, ხო? აი იცი? რა ვიცი, ასე მithქვია. ოკეი. ე. ვაიმე, ელზა! ვაიმე, ნახე როგორ მოძრაობს. მოკლედ მეგობრებო, ეს იყო დღევანდელი. ეს იყო მეგობრებო დღევანდელი განკუთვნა. ძალიან დიდი მადლობა სათამაშოების მაღაზია Toys G-ს. მიდით აუცილებლად. ჩვენ კი გავაგრძელოთ airbrush-ით და წავედით. და დასრულდა. აუ ძალიან შედეგს ასეც არ ველოდით ნამდვილად. ხო, აი თან airbrush-ი პირველად გამოვიყენეთ და ხო, ვფიქრობ გამოგვივიდა, დაწერეთ კომენტარებში თქვენი აზრი. მაგრამ ძალიან კმაყოფილი ვარ შედეგით, აი. იუ. ანუ არ ველოდ ჩვენ იმედი მაქვს ბოლო კადრებში გამოვაჩენთ, რომ როგორი ნამუშევარიც არის. გადაღება ცოტა გვიჭირს რა, ანუ შედეგს მაქსიმალურად არ ვანახებთ, ასე ვფიქრობ მე. ხო, კამერაში ვერ ვანახებთ. და იმედია ისეთ კადრებს ეხლა კარგად გამოგვივა, ხო. ცალკე გადაღება. აი. და ხო, ცალკე კადრებს ისეც გადავიღებთ, რომ ხო, მოკლედ ძალიან კმაყოფილები ვართ, ძალიან ბედნიერები ვართ. არ დაგავიწყდეთ მეგობრებო, კარგად დასრულდა. დაიქება. გამოიწერეთ ჩვენი არხი. 3000-ნი ვართ და ეს ძალიან გვახარებს და გვაძლევს მოტივაციას, რომ წინ და წინ წავიდეთ და უფრო მეტი შევძლოთ. სამდღიანი ვიდეო ჯერ არ გადაგვიღია. ხო, დაგვიწერეთ კომენტარებში ნებისმიერი აზრი მისაღებია ჩვენთვის. და ამ მხიარულ ნოტაზე გემშვიდობებით. კარგად. ჩავ.